მოგეხსენებათ, თვეში ერთხელ ვარღვევ ხოლმე, ვჭამ იმას, რაც მინდა. ხო და ახლა გადავწყვიტე, რომ განახოთ რას ვჭამ ხოლმე თვეში ერთხელ, რის გამო ვარღვევ. ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ტკბილეული. ძალიან მიყვარს ტკბილეული. მოგეკითხებიან, რომ ანუ აი რა არღვევ რას ნიშნავს ახლა ქეიფობ რაღაცა იმაშობა, აი რა სვამ სასმელს? არა. ეწევი? არა. აბა ტკბილეულს მივირთმევ და ყავას. ახლა მივდივარ ყავაზე, ტიმ ჰორტონში უნდა შევიდე. რძიანი ყავა დავლიო. ხო და ესე იგი რა მოხდა? გუშინ, როგორც კი გადასცდა, ვიყიდე ყავა, თან ისედაც გადაღლილი ვიყავი. ჩავედი ღამის 12 საათზე, მოკლედ ტიმ ჰორტონში აქვე არის ახლოს. ვიყიდე ყავა, დავლიე და გადაღლილი თან ყავა ეს რძიანი ყავა არ დამეძინა. გავათენე და საერთოდ არ მეძინია. გავათენე და მეთქი გამოვეწყვე, მეთქი არ შევიმჩნევ, მეთქი რომ ძალიან მეძინება და სახეზე უნდა წამესვა ზეთი და სახეზე კი არა, ტანსაცმელზე წავისვი. მერე გავწმინდე წყლით და რაც გინდა მაინც ჩანს. საერთოდ არ მეტყობა რომ მძინავს, მეძინება. მოკლედ შემდეგ რას აუცილებლად crumbles გამოვიძახებ ტკბილეულს, მაგის გამო ვარღვევ. მართალია ეხლა ციცისნაირი ბაბიტო ბეიქერი რო არის, ასეთ ტკბილეულს აქ ვერ ნახავთ. არც კრამბლი არის და არც არაფერი, მაგრამ არა უშავს. არა უშავს, დავკმაყოფილდეთ ამჯერად კრამბლით. ხო და კიდე აუცილებლად რაჭა იანვაში შევივლი და საოცარი პონჩიკები აქვთ. აი იმას ვიყიდი აუცილებლად ბატონ დანიელისთვის და დედისთვისაც. და კიდე რას გავაკეთებ? არ ვიცი, შეიძლება ხაჭაპურიც ვიყო. ეხლა დიდად საჭმელია ესეც მე ვარ ტკბილეულის ადამიანი. ძირითადად აი საჭმელი ესე მაგისთვის არ დავარღვევ ხოლმე, ვარღვევ მარტო ტკბილეულისთვის. ამ ხეს ვეღუდები ხოლმე. ხო და მოკლედ გაგიზიარებთ დღეს ჩემ მენიუს. მოვიდა კრამბლი და მოდით გავსინჯოთ. ნუ გავსინჯავ და გაგიზიარებთ. ო, გავიწევი ცოტას. შესანაინიშნავად გამოიყურება. კალორია არ მკითხულობთ, რამდენი აქვს. ძალიან ბევრი. მოკლედ დავიწყოთ ეხლა გასინჯვა, მოდით დავიწყოთ აი ამით. ო. ეს არის. ო, ეს ძალიან გემრიელია. ო, ძალიან გემრიელია. ეს ნი დავიცვი. ძალიან მე კაცოდ სპრინგლ არ მოყავს. მაგრამ უხდება. ო, ძალიან გემრიელია. კრემი. დედა. ეს რა გემრიელია. რა ფაფუკებია. საერთოდ გემრიელია. რაც გავშინჯე, ყველაზე კარგი ეს არის კარამელით. კრემი გავსინჯოთ. დედა, ისიც მომეწონა. დედა. და სინამანა აქვს ამას. მართალია არ მიყვარს. აი თავისებურ გემოს აძლევს, მაგრამ მთლიანობაში უხდება. ახლა მოდის ისევ სინამანის გემო. ო, ძალიან მომწონს მეთქი ვერ გეტყვით, მაგრამ მთლიანობაში აი კრემს უფრო შევჭამ. აბა ეხლა ეს გავსინჯოთ. ო, ეს მგონი ძალიან ტკბილია, აბა ვნახოთ. ეს ტკბილია. თუმცაღა აი ეს ქვედა იმდენად ცომი ძალიან გემრიელია. ცოტა მსუყია, მაგრამ გემრიელი არის. ეს ვნახოთ ორიო, ჯერ კრემი. აი ამის გემო არ მომწონს. ერთად დამავიწყდა, რა ქვია ამას. დედი, შენ სკოლაში რა არ შეიძლება ხოლმე? რა გეუბნებიან? არ ფინად, ხო? ფინად. აღარ მახსოვს ქართულად როგორ არის, აი აქ დავწერ, აი აქ. და მაგის გემო არ მიყვარს. ნუ არ მომწონს. აი ეს ყველაზე მეტად არ მომეწონა მარტო იმიტომ რომ არ მომწონს ფინად. თვითონ აბა ეს ნუ. თვითონ აქ ძალიან გემრიელია. აი ეს ამ კრემს თუ მოვაშორებთ, კარგია. მთლიანობაში ყველაზე მეტად მომეწონა აი ეს, აი ეს მომეწონა ყველაზე მეტად, კარამელით რა თქმა უნდა და ასე ვფიქრობ, რომ დღეს ამ ყველაფრით შემოვიფარგლები. გემრიელესი დღეა. მიყვარხართ. ძალიან მინდა ვიცოდე აქედან თქვენ რომელს აირჩევდით. მე ვირჩევ ამას. პირველი ნომერი ეს, ბოლო ეს. დროებით.